აი ხედავთ მდგომარეობას, მოვიდა ჰაერში გამოკიდებული ტრუბა. უნდა სულ რა არის აქედან იქამდე შეერთებას ერთი 20 მეტრი 30 იქნება, მეტი ხომ არა? ესეც არ კეთდება, არ გაკეთდა იქეთ ხალხი, მოიმედი ამისი, შეშა ჩვენ არა გვაქვს, სათფობი ჩვენ არა გვაქვს. მაგის იმედზე ვარ, სული უძრება ხალხს გაჭირვებაში ვართ. ყველა შევაწუხე, ჩვენთან ბოლოში იქეთ 200 მეტრია დარჩენილი, კაცი კაცზე ვართ, ოჯახი ოჯახზე მიდგმული. მიატოვეს, მიაწყვიტეს კუდი და გათავდა, დაგპირდეს, გავაკეთებთო, არავინ არ ჩანა. ვიყავით იმ გამგეობაში, გვინდოდა დეპუტატის ნახვა, ვერ ვნახეთ. ჯერ პოლიცია არ გიშვებს, საშუალო უნდა ამოუშვა, აი მოიწერო, ამოიწერე თუ გინდა, მაინც ვერ მიხვალ იქამდე, არ მიგვიღო არაზროს. არ ჩაგვთვალენ არაფლად. კაცაზე ჭიშკრამდე მევიდა გაზი. იმის მერე ადგა მთელი მოსახლეობა, დარჩენილი 160 მეტრის მანძილზე არის დაახლოებით 20 ოჯახი. მივიდა და იმის მერე არ განაგზა მუშაობა. თითქმის არც ერთი თემი არ არის დარჩენილი, სადაც გაზიფიცირების სამუშაოები არ მიდის. ანალოგიურად ნაჩხატაურის ქალაქის უბანია, მიუხედავად იმისა, სოფლის სტილის დასახლება არის და ამ ზაფხულში იქაც დასრულდება. ეს ხალხი იყო უკმაყოფილო, ვთქვათ, იქ ასფალტის რაღაც მოუწესრიგებლის გამო და ეს მოუწესრიგეთ, განათება და ნელ-ნელა მივდივართ შიგნით შუაგულ ნაჩხატაურისკენ, რომ გაზიფიცირება მოხდეს, შემდგომ ასფალტის მოწესრიგება მოხდეს და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო უბანი სამრეგიაში და გვინდა მივეხმაროთ.